რა ვიცი გოგო, ისე დამწუხრებული ვარ, საჭმენი აქანი არ არის და არაფერი ახალი არ არის. ხო იცი, არაფერი არ მემეწონა. ხო ჩამოსვლას თუ აპირებ არ ჩამოხვიდი, არა, ჩვენ მალე წამოვალთ აქედან. ხო გოგო, არა მოგიყვები მერე გნახა სიტუაციაში მოჭრი გზა. ჩანგალი გაუვარდა, ჩანგალი და მაგის შიშით გელაპარაკება. ხო, ჩანგალი განივარდა, ჩანგალი და კარები გადავკეტე, მეთქვი ვინმე არ შემოგვეჭვოს, არ შევწყვეტ მეთქი. ხო, იყავით ნათესავებო, მაქეთ კარგად მირა, ჩვენი და ჯავრი არ ქონდეს, ახლა ატაში ერთხელ ადამიანი შეცდება. ხო. გუშინ არ წავლენო ეგენიო, ჩვენო ჩუმად გავიპაროთ და დავადე. უი, არა, არა. ვაიმე. კარებთან იჭექი? ხვალ არ მუშაობდი ესე და კიდე კაი მუშაობ, გაგიმართლა, კიდე კაი მუშაობ. იმუშავე. ესე იგი მოკლედ საჭმელი არა გაქვს, თან პირობები ცივა ხო? საშინელება ცივა ყინავს, -14 გრადუსია ყინვა. მაღალია უჩი. ცივაო, ყინავსო და თვითონ გჯერა ეხა მაგ ამბის შენ. -14 გრადუსი, არა გოგო სიცხე მაქვს და მშიერიც არის მშიერი საჭმელი აღარ არის, გარდობა გარემო საკაცო რა. რა ვიცი ხალხი გამარჯობა, აუ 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 ასია გამარჯობა. გადაირევი რა, ეს მეც გავიგე. კიდე გადარჩენილი ხარ ქეთო. ჩვენ ახლა ერთი 4-5 დღე გამოვიქცევით მერე ჩვენი საქმე გვაქვს და ყველაფერი საცალია გამანებე თავი ქეთო. გაგიმართლა რო არ კარგად გაკვეცე, კაი ახლა, კაი, კაი ქეთო. გადავარჩინე კაცი ნათესავები. ეს.